ბინა ერთი საძინებლით მეცხრე სართულზე. ეს არის სწორი და კარგი ინვესტიცია, როგორც საცხოვრებლად, ასევე რა თქმა უნდა გასაკირავებლად. თვითონ Comfort Hills-ის კომპლექსში მდებარეობს და ძალიან მოწესრიგებული არის მისი შემოსასვლელი ზონაც და რა თქმა უნდა აქვს თავისი დაცული ეზო. სტუდიოს ტიპის ბინა არის 53 კვადრატული მეტრი მეცხრე სართულზე, ეს კი გახლავთ სამზარეულო. ძალიან მომეწონა, რომ ეს კედელი არის კარგად ათვისებული და კომფორტულად არის მეცივარით ჩაშენებული, რა თქმა უნდა ჭურჭლის არხსამანქანაც გვაქვს და ყველა საჭირო ნივთი, რაც სამზარეულოს სჭირდება. კერამოგრანიტის ფილიდან გადავინაცვლებთ უკვე ინგლისური წყობის ლამინატზე, დივანი მწვანე ფერის, სხვათა შორის რამდენიმე ფერი არის გამოყენებული აქ, თუმცა საბოლოო ჯამში დიდი სიმყუდროვე იქნება. აქვე ტელევიზორის კედელი ისევ და ისევ ხის ფაქტურა მეორდება, ხოლო ეხლა კი გავიდეთ აივანზე და შევხედოთ ხეც. ასევე ფარდაზე მეორდება ფერი, რომელიც კედელზეც არის გამოყენებული, ხოლო სკამის ნაწილი არის ისევ და ისევ მწვანე ტონალობის. გადანაწილება გვაქვს შემდეგი: შემოსასვლელი, აქეთ სველი წერტილი, იქით გვაქვს საძინებელი, რომელიც ასევე საკმაოდ ნორმალური ზომის არის. აქეთ გვაქვს დეკორატიული ფილები და ასევე აბაზანა. ეს კი საძინებელი ოთახი. საძინებელში შეხედეთ, რამდენიმე ფერი მეორდება, მაგალითად ფარდებს შემოაქვთ კიდევ და კიდევ აქცენტი, თუმცა საბოლოო ჯამში ძალიან მყუდროა. ეს საწოლები მე ძალიან მიყვარს, ალბათ იცით ჩემი ლეჩხუმის სახლიდან. ტევადი კარადა გვაქვს ასევე აქ და მოკლედ ეს უძრავი ქონება იყიდება. ისხა დაგრჩენიათ, მომწეროთ პირად შეტყობინებებში, თუ ეძებთ კარგ ადგილზე, ახალ აშენებულ კომპლექსში ერთ საძინებლიან ბინას. ეხლა კი გამოიძარეთ ჩემი გვერდი დროებით.